חוץ לבצע טבעה מכמותה מצחי רך טבעה, רך טבעה წლის ცეკვავენ ვარსკვლავების გამარჯვებულმა წარადგინა წინა წლის გამარჯვებულები წინა წლების უბრალოდ ბაბის დიდი მადლობა წარმატებები მადლობა ზადა მიოცნიათ მოგვეცა შესაძლებლობა რომ მოგილოცოთ ბაბი გილოცავთ ბაბის მიულოცოთ აპლოდისმენტები დამსახურებული გამარჯვება და გავაცილოთ კონცერტი აქვს უნდა გავაცილოთ სპეციალურად თქვენს წარსადგენად მოვიდა და დიდი მადლობა გამოგვიარე ხოლმე ბაბი აქვარ. მაშა ასე. მაინც დაგირეკავთ იმ ნომერზე თუ გიყვარს. მაშა ასე, როგორც მიხდით, შესანიშნავი ექვსეული სულ გამარჯვებულები, აპლოდისმენტები. ყველა მითხარით, რომელიც წლის გამარჯვებულები ხართ თავად, რუსკა მაყაშვილი და გიორგი ბახუტაშვილი. 2012 წელივე. 2017. 2017 და 2012 წელი. ოთოსთან ერთად გამოიმარჯვა რუსკამ სხვადასხვაშორის ბახუტამ ჯულიანასთან ერთად ქეთევან ხატიაშვილი რომელმაც გიორგი ბარგბაქაძესთან ერთად გამოიმარჯვა 2013 ოთო შენ ორჯერ გაქვს მოგებული მე რუსკასთან ერთად და ანკასთან ერთად წელი არ მახსოვს ალბათ 2019 ან 2020 ხო 2020 და 2012 ო 12 12 ხო ნუ მე ძალიან დიდი დიდი ხარ 2014 2014-15. კი ბატონო, 2014 ზია ორველაშვილთან ერთად. ზია ორველაშვილთან ერთად 2014. 18, 2018 წელი, 2019. ჯულიანასთან. მაშინ 12-13. ჯულიანასთან. კი, კი. ჯულიანასთან და ჯულიანასაც ორჯერ აქვს მოგებული. მოკლედ ერთი გამარჯვებული მოცეკვავე გვინდოდა. ხუთ გამარჯვებული ვარსკვლავში, იმიტომ რომ თანაც ვარსკვლავია და თან მოცეკვავე და თან გამარჯვებული. ოთო არის ჩვენთან ერთად აპლოდისმენტები განსაკუთრებული მას და ჯულიანაც ორგზის გამარჯვებულია. ისიც იმსახურებს საკყოფნას. მოკლედ აი ესეთი გადასარევი ექვსეული ავარჩიეთ დღევანდელი გადაცემისთვის. ზუსტად ვიცი რომ განსაკუთრებულად კარგი ბელომანი გამოვა. აზარტულიც, იმიტომ რომ თან აი ბესტები თამაშობენ, ანუ მელომანის საუკეთესო მოთამაშეები არიან, ერთადერთი ამიკო არის პირველად, მაგრამ ისიც ვიცით რომ არაჩვეულებრივი მოთამაშეა. დებიუტანტი ვარ ამ შემთხვევაში. დარწმუნებული ვარ ამაში. დავაკვალიანებ მელელა. ახლა ამ სტუდიაში გაიცნება მუსიკა და რომელიც ყურიც გამოიცნობს, იცით რომ ის წყვილი დაიწყებს თამაშს და სასწრაფოდ მუსიკა სტუდიაში. მე ვიყავი პირველი დავიწყე უკვე. სტეფანეს დაიღი მე. ამ ეკრანზე ახლა გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება 4-5 მუსიკალური ბუშტისგან, ქართული ჰიტები, უცხოური ჰიტები, dance, ანუ საცეკვაო მუსიკა, ბრიტნი სპირსი და ბახვა. ბრიტნი სპირსი და ბახვა. ზურას უყვარს ძალიან და აკუთხო. მოდი ავირჩიოთ ბრიტნი სპირსი. ავირჩიოთ ბრიტნი სპირსი. და ბუშტი. ბუშტი თქვენ შენ ბუშტი. შეამოწმაო. კი ბატონო. ბუშტი? ბუშტი. ნომერი 2. 2. ბუშტი ნომერი 2. ეს რა შეიძლება?
it together. აბა, გეთი და თუ გისმენთ. იამა ხას ისუნება. ვიცანი, მაგრამ ვერ მოვასწარ, იმიტომ რომ ხელი გეთი. ანუ და აღარ მედება რა. მე ბუშტი. რავი, ქართული ჰიტები იყოს, მოდი. ქართული ჰიტები, ბუშტი? პირველი. პირველი. She knows. გუდა გუდა. გუდა გუდა, თორის გუდა. ერთი წამები და მანაფერი არ ვთქვა ვიმღერის. კეცი. ვიმღერის რას? ვიმღერის არ კითხავ და გუდა გუდა. არ არის ეგ სიმღერაო, არა. წიმად გადავიქეცი არ არის? არა, არა, მოიცა. არა, გარეთი შეგიძლიათ გაარტყათ თუ ვინმე მღერის, ან თუ სიმღერის სათაური იცით, რომელიმე. სახე. ყოჩა. ყოჩო. სახე, როგორც ყოჩა სიმღერა. ამას ოსმოლას არ მეუბნება. შენ სექსი ვარ. და სიყვარულზე მე Shera sexy ba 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 იწება ზუსტად ვიცი აი აი ესეთი სიტყვები არის ო ბეიბე ბეიბე არა არ არის ეგ თუ არის უნდა და არ ვაჭერ ჩვენ ვიცი აი რომ უკრავს ვიცი და რესტი შევა აღარ ვიცი კარგი 30 ქულა დაგაკლებად და სწორი პასუხი გადმოვიდა. გავეწორე. არა, არა, კიდე რა რაღაცა ყველა სიმღერა ერთად. ჰიტებმა რა დაგვიშავა რა. ხოდა ჰიტები გლიჯოთ. უცხოური ჰიტები ბუშტი. ბუშტი ნომერი 4. 4. ვახუთ, შე რაღაც არაფერს არ გაწყვეტინდე. აუ, მე. მე ვიყავი? ეს არ ვიყავი. Oh, come to find to give one. ხოდა დაიძაბა. ოჩა. ხერხულია. ოჩა. აი მე გეთქვი. რუსკა და ბახუტა გილოცავ. ბახვა არის ყველაზე რთული და ყველაზე მეტი ქულებია ხო ბახვაში? ბახულიანები, ბუშტი. ბახვაში ყველაზე მეტი ქულებია? კი. აუჩიოთ ბახვა. ისე იკითხე გეგონება 8 ჯერ არ გაქვს მოგებული. რა, 2-3 ჯერ. კაი, ბახვა და შენ თქვი ხა ციფრი რა. ამო მადეკი რა. ბუშტი. პირველი იყოს. პირველი. კაი, რა მარტო ძალიან უხერხულია. მე ნიკო, მე ვიყავი ისე რქვი. ამ ქალაქ ჩვენ და ჩვენ. დამალული, დამალული. შეიძლება იჩემოთ ფილის ქალაქო. საქართველოს გული ხა. სიყვარულზე როგორ გელაპარაკო. თვითონ სიყვარული ბაჭა გადასარე ბახვა ნომერი 2 2 2 ვინ იყო? ბათა დაკეთე შავ პრინცის მეფი ბაჭა აგანაიო და ბაჭა მეკინე დორი ფერმა და ჯერავ ჩემ ჩემი რომ გაიგო ბევრი უნდა იგაიო ოთო და კეთი რაღაც ჩემს მაგას არა ჩემს ამასა რა ჩვენ გისმენ რომელი ჩვენ მირჩევთ გავაგზავნოთ ეს კი კი მიდი რაღაც პრესტიჟის მოდი დენს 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 ცადოთ აი ამის მეში ცადოთ ხო
და იყოს თქვენ შეიძლება. რომელიც მოკიდე? სამი. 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 სამბა დიჟანეირო. რატო დამაჭერინე? მე არ დამიჭერი. ანუ არც შეგხები ვარ, საერთოდ აჭარული იყო ვიტო. შენ საიდანაც ჩამოხედი? რა თქვი? აჭარული თქო. აჭარული იყო. რა გინდა? ოთამადი. მე უხუტებელი. მე იქიდან ვერ ჩამოვალ შენზე ჩუხუტებელიო და. მიდი ბარელი დავიხავ განა. სამოქეს. ვისამოს განა და განა. დოდო შენი და სიყვარული. არა მომალებული წავიდა შეგუნდა წითელი და გადაცალებიაში მე მაგაიმოჭა ჩეგენჭებიაში გაღმაშია გედაია კათამი მოგაგანებ აჭა ხეშენ რომ დიგინა ხალგულში გამაგალებს ძვრი კალი გულკანა კოფანაც უგანა გაია მისი თავი მომზადე ციფლი უგანა გაღმაგურას გედაცხედე დიდი ხოჩადენი ნუ თავის ეკვიანა მაშინ ორმაგდება ქულა ხო მე მგონი თამაში ორი პარტია ისე გოგოსი და პიჩისი და ორმაგდება თან გადასარევათორი ანუ ცხოვრი უნდა ყოფილიყო ან აჭარული სხვა ვარიანტი არ არის გამიგე გისმენთ აი ქართული ხა ხო დენსები რადგან კარგად დავცადეთ რაღაც დენსები ბუშტი მოდი პირველი პირველი მე დავაჭრე. აქ ვითხარი თათ. ზუსტად 11 წლის უკან მაქვს ლუკისთან ერთად რაჭული. მომზანდი. ლუკის სტუდიაში არ არის? აჰა. მომა და სიმზესა. მამა შენი ვერ სანდო. შენი სიმზესა. მამა შენი ვერ სანდო. შენი სიმზესა. დავიდა. მოვიდა ზურა. წავიდა. იქნება. მე არ მიჩვენ. დონგარი ნარი. წავიდა. დონგარი ნარი. გადასწიდა თამაშები უნდა მაინდა. გადასწიდა თამაშები უნდა მაინდა. კარგი. ოთო და ქეთი აგძლებენ თამაშს. მოაშორეთ რა ეს დენსი, დენსი? იყოს ჰიტები. ხო, უცხოური, უცხოური. უცხოური, ბუშტი? პირველი. ბუშტი, პირველი. კაი რა. კან, კან, კან. აპა, კან, კან, სტაი. ხაჭა. არ მახსოვს ეს. არ წინარა. ოპა, კან, კან, სტაი. Opa Gangnam Style Opa Gangnam Style Opa Gangnam Style Opa Gangnam Style Sexy lady Opa Gangnam Style Oto da Keti Sexy lady ნაჯილეთა სარაჰო მინგაიო ვიჩო ბახვა ამას ხარ სიტყვებით რო იცის როგორ მოგა ბუშტი მერია ვიცი ჩვენ ყველაფერი ერთი ერთი ვაკეთებდი ჩაგისვით მაგრამ ხო მაგრამ მეოთხე მეოთხე ბახვა მეოთხე ყურადღებით მინდა დროსანა ზურა რატო ის იყო ზურა გალია ჩიჩასასმელად მინდი ხარ ჩარ ჩარ ჩარი რამა ჩარ ჰეი ჩარ ჰეი ჩარ პატარაო უთო ჩიტი ხარ არ გეგონ
ნონოს გალისთვის მინდი ხარ ჩარ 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 რამა ჩარ ჰეი ჩარ ჰეი პატარა ურთო ჩიტი ხარ გეტყვიჩიტო ახლა მაინც მითხარ ვისი ხარ გალიაში მიზი ხარ გეტყვიჩიტო ახლა მაინც მითხარ ვისი ხარ გალიაში მიზი ხარ ბრავო ბრავო ველიერი მუსიკალური გადახვევა იყო, დიდი მადლობა. ზურა სამიკოს, პატა ზაზას და ლევანს, გისვენთ. აჰა. რა თქმა უნდა, ხო? ბახუტა მანელებს რა. ქართული ჰიტები. ქართული ჰიტები. ქართული ჰიტებიო. ქართული ჰიტები, ბუშტი. მეორე. მეორე. ო კაროჩე რა. აა ქუჩის ბიჭები არის. აა ყოჭა ყო. Ma shes la masakhs makhsenes da tsremli masveles sevdian sakhamos nu tu shentan sikhvaruli isev gavbede da esmeramdenet miwende dakarguls mero gormida shentan movide da gamit mogikhve tu rogor mifarkha მე ვიცი შენ ჩემი მზერო მისევ გაგათფობს და მინდა გაგანდო რომ ჩემი გოცნა გაგათფობს მე შენი სიყვარული მამღერებს გასენდიან ღამეს ნათვალებს ნაფერებს შენზე უსასრულო ფიქრი არ მასვენებს გასენდიან ღამეს მე შენი სიყვარულები მე თუ სხვასთან წავედი და მარტო დარჩები ეს წარსულს გავატა მე რე აღარ ვიცი მე ეს ტექსტი ბახუთ ჩახედე რამე მიშველე იცი მე როგორ მინდა შენ მოვიდე და ღამით მოგიყვე თუ როგორ მიყვარხა მე ვიცი შენ ჩემი მზერო მისევ გაგათფობს და მინდა გაგანდო რომ ჩემი გოცნა გაგათფობს მე შენი სიყვარული მამღერებს არსებდიას ველებს მართვალებს ნაპერებს შენზე უსასრულო ფიქრი არ მასვენებს ამ სევდიან ღამეს მე შენი სიყვარული სვათენე ბიყვა ბრავო ოთო და ქეთი გიოცავთ აგძელებს თამაშს გისმენ ოთო და ქეთა მე მგონი დენს ბუშტი ნომერი 2 2 მე რა გეშველება დენსები რო აი მე 4-ც და მე მე ვიყავი მე ვიყავი აი რა დავასწარე დარარარარამ ნუ რარარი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 რ
Oh,
ჩვენ შეგვეძლო დაჭერა, მაგრამ მე და ამიკოს უნდა გვეცება თანხა. რაღაცნაირად არ გამოვიდო და ისეთი ლამაზი. მაშინ დენს მეოთხე და ეხა ცეკვავს თქვენ. მეოთხე. არ გამოიცნო. ვინც იცნობს ის ცეკვავს. შეგიძლია ცოტა გული. ეხა ყველა ცეკვავს ყველა. კანკანი. არ ვარ მე. კანკანი. აი, დაკანკანი. აი, მართლა სადის არის? აი, ამის შეგვა მაგლია მარტო. ერთი თვე რო გამდით ამ ცეკვას უნდა თქვა თუ არა? ვარ თქვა. რუსკა და ბახუტა გისმენთ. აი ნერვი აღარა მაქვს ბროლთან გადაცემის. ბახო მესა. ამიტომ არ უნდა კონდეს ბევრი ქულები, ჩვენ ძალიან უდარდება. ბახო იყოს რა. მესამე. ცეკვა და ჯანდაბა. ტროლაილას ფული რა. ოთო დაკეთე. ტროლაილას ვითო ფული აგარ არის? კაი რა. არის სორი პასუხი. ერთადერთი ვერსია მაქვს ტროლაილა. და ტროლაილა რა ყოლა. ანა ილველა ჩემ გამიიმე. აი ეს ვიმღერო დადო. გამერე შემაღალაჩო. აი ეს ვიმღერო სამო. ბიბიდუბიდებე. დილი ჩემს ბაღში ვიღინე. ამი ყვავილებს და რაჯო პირველად შენ გამიღიმე და მე რა შენ მაღაღაჩო აღაჩო მაგ შენი ბაღის გიშრის სამცა მაღაღაჩო მე ყოველ ღამით მიღიმის როცა ყვავილებს და რაჯო აღაჩო მაგ შენი ბაღის გიშრის სამცა მაღაღაჩო მე ყოველ ღამით მიდინის როცა ყვავილებს და რაჯო წავიდა ბოხო ვიცა ვარ მიწის დიდებას მარჯვენა მიჭრის ვაჩაცებს მე ხვლიტავ კაპამ ტრიზისვას მაშინი თვალის კაშკაშზე შენ ყვავილები ახარე ვარდების მოვლა სხვა რაჯოს დაგუნდე გადავაღარე შენი ბაღის ღაღაჩო შენ ყვავილები ახარე ალდების მოვლა სხვარაჩო გაგულზე გადმომაყარე მაგ შენი ბაღის ღაღაჩო გადასარევი გამოვიდა ყოჩა ფინალები არის ბახუტა დაიხო სვლა რუსკასთან და ბახუტასთან გადავიდა. ბუშტი. კატეგორია. ჰიტები. ჰიტები უცხოური. უცხოური. მეორე თუ მესამე? მეორე. მეორე. უი მე. აზე არა ვარ. ჩვენ დავაჭირე? რაც არ ვიცი, არ ვიცი. არ ჩვენ დავაჭირეთ და აზე. აა, და მეორეთაც ვერ მოусმენ. კაი, ვერ ვერა, ვერა. სორი პასუხი. მაგარი ნახო იყო. Ay, sí, ay, sí, ay, sí.
ისა ზურასთან დამბის მოცეკაფერო დაგეწესე თეორია ჩვენ არ დახვეჭილო მეორე ყველაფერი კარგად ზურა და ამიკო გისმენთ მოდი შენაერჩი ხარა ისევ ქართული ჰიტები ახლა ბრიტნი სპირს რო არ ვიტყვი ზუსტად ახლა ჩვენი ქართული ჰიტები ქართული ჰიტები მესამე თუ მეორე მე ვიყავი პირველი ამიკო აუ აუ მოდი გავაკეთოთ რა ოჩა ე ფაფი გარი ე გარი ე ეხები კაკაში მაგარი ზურაო ფაფში იდურები ძველი იცი კაიფი ამ თელი მოდი გავაკეთოთ რამე ერთად მოდი გავაკეთოთ რამე ერთად მოდი აიცი ეგაბა მალე მოდი გადახურო საბა რამე მოდი გავაკეთოთ რამე ერთად მოდი გავაკეთოთ რამე ერთად მოდი აიცი ეგაბა მალე მოდი გადახურო საბა რამე მოდი გავაკეთოთ ერთად მართლა გავაკეთოთ რამე. აი რა მართლა. ამიკო და ზურა აგძელებ. დაგიკვირდებათ და ბრიტნის ქართული ჰიტები. ქართული ჰიტები ერთადერთი ბუშტი დარჩა მე-4 და ყურადღება. მე ვიყავი ახლა. დონაი რა ხდება ახლა? კარგი იყო. წავდი. რა არის? ქვეყანა აირია. რა უხერხულია. ერთად ხომ არ არის ძველი. ახალი სახლები, ფერები რეკლამის და ტრელაჭულა დახლები, სამშვენის ქალაქო რა. დაამეგული ეს სიმღერა და მაქს. ოთო და ქეთი. ბახო, ბახო. ამ ტონის მე ვიღაც ვარდება, ხო? არა. წუჩესვენებას ვიშო. ოთო და ქეთი. ის ბრიტნი ჩვენ ვარდები. რომელი? ა, ბრიტნი იყო ჩვენ დავისვენებ წუჩესვენებას. ბრიტნი? ბოლო ბუშტი. რანაირად ვაჭერ პირველი და რანაირად არეჭირება. არა, მაგა გაფუჭებული ხო? Baby, can't you sing? Yes. Kocha, abara. Savida. Marta. Marta. Wow, stop. Nobody ever should have guessed that I'm gonna fly. შემდეგი, კეთი და ოთო, გისმენთ. მე პროსტა აი, ამოვწუროთ რა. აი ესე ვიქნება. რამე 50 ქულნა მაგრამ. აი ამოვწუროთ. ბრიტნი? კი, აბა. წავიდა. ბრიტნი. ო ბეიბე, ბეიბე. ოი, კი. როგორ იყურება მაგა? და დაბავა ხარ. ო ბეიბე, ბეიბე. და დაბავა ხარ, რომ მიიღე. ჰიტები აირჩიეთ რა. ბახუდა და რუსკა. გავიჩი 4 ხო რა. მოდი ხათ, მოჩელება. მოდი ჰიტები მესამე. მესამე ჰიტები. ერთადერთი ბუშტი წკაპ. არ ვიცი, შემთხვევით დამეჭი. კეთი და ოთო. შემთხვევა დაჭიდე ყოჩა. მოდი, მოდი. აბა რა. აბა კეთი. კაიცი პატა. დადეთ 30. მუსიკა იყო. მუსიკა იყო. ეს იყო მუსიკა ჰიტებიდან. ეს იყო ჰიტი, ძალიან ცნობილი ჰიტი. ეს იყო სოფლიო ჰიტი. ორგზაზე ხარ? შო, გამოაკელით. სორი პასუხი. გამოაკელით რა. ას 20 ქულა, ლაკი 20 და კედის. ამ ეტაპისთვის 320 ქულა ბახუტას და რუსკას ჯერ ყველაფერი წინ არის 250 ქულა ამიკოს და ზურას. აი 1-2 მელოდია გაშორებთ ერთმანეთს. ბახო, კატაბალახა ხო არა გაქვს სტუდიაში? რუსკას ესე ჩირო.
ბავშვები, მეზობელი ოთახიდან ბავშვების ჯერის. დადგა თითო ბავშვის დამღერი. 100 ქულა. ამიტომ 100. ყურადღებით იყავით. და ისიც რა გაითვალეს ეს რომ შანსი არ აქვს. თუ არისით არ ვაჭერთ ხო? მაგრამ ჯუბი არ მომწონს. შანსი არ არის თუ არისით რომ დააჭერთ რომ რამენად მიხვიდეთ. რამე ჰინტს რომ მოგცემთ ის უნდა ჩაიჭიო. სხვა გზა. ხო, გასაგებია. პირველი ბავშვი ელენე ეკრანზე. აქ რა უნდა ჩაიჭიროთ? ის ხო არ არის შემთხვევით. ლა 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 სორი ესე მარტივი იქნებოდა. არა და ფიქრობდი რა. ლამბადა ფიქრობდი. ეს არ არა არა ლამბადა მომზადებული ვიყავით მე და გიო ლამბადისთვის და გიო გთხო ჩვენთვის სიმღერა ფაიმე we are the champions yeah is a mission გონა ჩვენ ანა მარია ეკრანზე და პი პამ პამ პა პამ პამ პარა პამ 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 პარა პამ პამ პარა არ ვიცი ერთად ერთ პამ პარამ პამ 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 არა და ადვილია ნახე პარამ პამ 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 მაგრამ ვიდეოდი გამოიჩნო პამ პამ მანამ ვიდეოები და ცისარტყელა სორი ბასო აუ ვარსკლავები და ცისარტყელა აუ იქვე პამ პამ ვარსკლავები და ცისარტყელა ზედან ხარე ვერის ყველა აღსიმღერა ვერის ყველა ლუკა ეკრანზე ბავშვების ტურში ქულა არავის არაკლდებოდა, ვინც ვერ გამოიცანით, მაგრამ ვინც გამოიცანით, მოგემატათ და შევაჯამოთ 520 ქულა 20-ს და ქეთის. აი, დაგხვდა. და ნახეთ რა ხდება. 350 ქულა ამიკოს და ზურას. და 320 ქულა რუსკას და ბახუტას. ამ ტურში ვინ უყავე? და სკამობანაზე გადავდივარ. სკამობანაზე რა ხდება? 300 ქულა ექნება ერთ გამარჯვებულს. არ ჩერდებით, რითში დავდივარ? მოდი აღარ დგება ხო ვაჟი მე გიჩნდა და
სამასი ქულა ამიკომ შემატა მის გუნდს, შესაბამისად გაიჭრნენ პირველ ადგილზე 650 ქული. შემდეგი რატოა? სეკვა, საჯარი, მორუსკა და ბახუტა იწებენ და ყველა უერთდება რა ქონდა, იმიტომ რომ 320 ქულა აქვს. მათ 520 ქულა, კეთის და 20 და 650 ამიკოს და ზურას. გეთყვითრომ რეკლამის დროა შეძენში რეკლამის მერე ძალიან მაგარი ფინალი გელოდება წინ როგორც ხედავთ მე და ჩემი არაჩვეულებრივი სტუმრები დაგხვდებით არ გადართოთ არც დაბრუნდით მე და ჩემი არაჩვეულებრივი ექვსეული ჩემპიონები, შესანიშნავი ბენდი და ვიწყებთ ფინალის თამაშს, რომელიც ორი ეტაპისგან შედგება, ახსნობანა და სიტყვობანა. ახსნობანას ჯერი დადგა, როგორც ხედავთ, ამიკოს და ზურას მაგიდაზე ყურსასმენებია მოთავსებული, ერთ-ერთი მოირგებს, ერთ-ერთი გამოვა ჩემთან და ვინც მის მეწყვილეს სამივე წყვილიდან ყველაზე სწრაფად აუხსნის რამდენი ფილმია, ხუთივე ფილმს, მიიღებს 300 ქულას, მეორე ადგილზე გასული 200 ქულას, მესამე ადგილზე გასული 100 ქულას. რა მიშველები არის, რომ მე ფილმი არ მქონდეს ნანახი და არა, ეგეთი შანსი არ აქვს. სამი, ორი, ერთი, ზურა გთხოვთ, მაშინ ჩვენთან ამიკო მოირგე, ყურსასმენები, აა, შეგიძლია არჩიო პრინციპში რომელიც. სამი, ორი, ერთი, ორი წუთი გაქვთ, დაიწყე. ლაბარაგის საშუალება მაქვს. შენ კი? კი, ხო. ერთი წუთი. ბევრი ვერს. არ ესმის. კუნთი აი ბატონო შეგმილია რომ გელაპარაკო ანუ ადამიანი არ არის ხო ნახევრად ადამიანი ისრის ტერმინატორი ოჩა ოს გავარიდა მთელი დრო კი ბატონო აჰა გასაგებია კი ბატონო შეგმებიანი კარგი აჰა ოო ოო ეგა პრიტი ვუმენ არა კაცია თქვა და ჩვენე ხო ხო აი შემდეგ ჩექმებში შემდეგ სახელი არ ვიცი ის ქალ ჯიდა რო არ დაკან ტუცი ა ტუცი ინცი რა აი ხოდა ენიც სახელები რო არ ვიცი უკვე და რო წავა ჩესა მიმინო ოჩა ეს ხადვილია სამი დარტანიანი და სამი მუშკეტერი ოჩა ესეც ადვილია ა ორი წუთი გაქვს ხა რამბავი რა ხუთი ნიღაბში არის ნიღაბი ოჩა ტუცი და ოჩა აი ეს მას ქალი შენი ლაპარაკე ზურარაც ქალია ქალი არ არის ქალი მაგრამ ხო კი ბატონო ჩაიცვა ქალის რაღაცა ჩაიცვა ხეგარი კაცია და ქალი ფორმა გადაიცვა ო რომელი ფილმია რა ქვია ის ორია ეგეთი ა სამია მისის და უთფა ერთი მანამდე კიდე არა მერე
აი სარაფი არის მე გიფსონი კარა თუ თამაშობს ჰოფმანი ჰოფმანი ეგ არის არის ჰოფმანი ვალიკო ვალიკო რა ჰოფმანი თამერგა მე ჯამარჯა დამთავრდა 4 სარკაზო 4 სარკაზო ტუცი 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 20 ქეთის გადააწოდეთ ხურსასმენები ვერ გავიხსენები ტუცი შენ მოხვალ მოდი აი ესე მელ გიფსონ შე ქეთი ყურა დღება ჯერ ჩავიხედები რა ჯერ დაიცვალო ჯერ დავით 2 1 წავიდა პატარა ბავშვს ვერ ვიხსენებს არ ვიცი მოდი შემდეგ ორი ორნი არიან ტუალეტში უნდა მამაზე ხალები არიან კაცები არიან არა ხალები არიან და ჩაიცვეს ამათმა თქვეს დაუკარი დაუკარი ამათმა თქვეს იმაზე იმაში ქაში მხოლოდ ჯაზები ოჩა ეგარი რომელი ქაში მხოლოდ ეგარი ეგარი ბა კაუში მხოლოდ ჯაზები არიან ჯაზები ჯეიმ ბონდი ეგ არის კაუში მხოლოდ ჯაზები ბონდი ცოტა ჩაჭკარა კიდე სათვალეები ზარო ეგ არის და პირველი რას დაგვჭა პირველი მალე მალე მე ვარ კლელი კიდე დაგჭა ერთი აკ მყავს პატარა ბავშვი გოგო ხოცი ისა იქ მუტანტები რო არის არა არა ბონდი გადის დაგჭა რა და ბონდი ქოთნით ქოთნით პატარა გოგო პატარა ბავშვი ქოთნით ოთო წვერები გაუკეთე აა მე მეიხო ვიცი კარერუა ო მე რა ხვია დაბა რა ხვია მიდი გამოიწება რა ეს რა ხვია ეგ არის ეგ არის მიდი მგვალი სათვალი აუ რა ჩქარა ვის ბოდი გარდი გამოაცნობინე ხო რა ხვია აა არ არ ხვია ეგ ლეონი ეგ შემდეგი მეორე მომღერალი მომღერალი ვით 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 ეგ არის ძიგარი პირადი ძვირი ბაციო ეგ არის ყოჩა ვიტნი ჰიუსტონი არა არა პირადი მცველი მარა ნუ ხო ვიტნი ჰიუსტონი არ ქვია კი ფინს არ ქვია ვიტნი ჰიუსტონი ეს ბოდი გასწია ორი დავაი მოიცადე ეხლა 4-4 სწორი პასუხი რუსანა 1 რუსანა 2 1 პინძური ცეკვები ყოჩა სექსი დიდქალაქი აჰა. კი ბატონო. მიხდიზო რა. კი კაც. ფრინველი ხარ? ხარ თუ. დარხველი გავკეთე. ვერ ხარ ცოტა. და დაფრინავ. ვაიმე. წრეზე დაფრინა. კაი მისმინე ეს არა ქვია. მე შემდეგ იმაზე გადავედი. მატრიცა. აუ კალისურნელი ხო ეხა იმაზე უნდა გადავიდეთ ხო რაღაც ბუდე გააკეთე და გადაუფრინე ჩიტი ხარ სათაურს გიხსნით ხო აჩვენე აა სათაურს გიხსნით არ ვიცი რა სათაურს ანუ 4 გამოვიცანით და ამაზე სწრაფად რა ამაზე მიდივართ ეხა და რამაზე მიდი დაფრინავ შენ გადაუფრინე გადაუფრინე გულის ბუდეს გადაუფრინე ვიღაცამ გიხსნით გადაუფრინე გადაუფრინე ხო გუგული ახსნა სასო ანუ მართლა გადაუფრინე რანაირი ეტი გუგული კრუხი უბრო იყო ეგ გუგული სადნახე აი ანუ ეს ბუდეში რო ყერცხებს მაგასაც მე მოსაც ანერ დავაკეთე 300 ქულა რუსკას და ბახუტას ცოტა დრო და მეორე ადგილზე მაინც გვისწრებენ ბიჭო მერე რა კაცო ეხლა არის თავი ყველაფერია ციხე გრანერები ისლება აუ 200 ქულა ოთოს ქეთის ზურას და მიკოს მეორე ადგილზე გახვედით თქვენ მაგრამ არ აუშავს მივედით ფინალის ბოლო ეტაპამდე 1 წუთი გაქვთ და რაც შეიძლება ბევრი სიმღერა უნდა წაიმღეროთ ამ ერთ წუთში მე წაგიკითხავთ ერთ სიტყვას და თქვენ ამ სიტყვაზე სიმღერა უნდა წაიღიღოთ ერთ სიტყვა ერთ არა ბევრი სიტყვა თითოზე თითო ნებისმიერ ენაზე ნებისმიერ ბრუნვაში სიყვარული თუა მიყარხარ შეიძლება სანთელი თუ არის სანთელი დავდმები და გადადიხართ ეგრევე ანუ ეს უბრალოდ ხრობით თქმა არ შეიძლება იმიტომ რომ იმიტომ ვინისებს ზურა და ამიყვა ერთჭეთ ფერი წითელი ან ყვითელი ამოვარჩიოთ აი ყვითელი იყოს ყვითელი 2 1 ღამე ღამესი ჩუ მე გავანდე მზე მზეში ნადამზე გარეთა თეთრი თეთრი რელსებიციდან ვეშვები შემოდგომა შემოდგომის ნისლია ვარდი ბა ვარდი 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 ვარდები არ არის კი გული
გული გული გული ხოლო ჩემთვის სიყვარული სიყვარული დაფრინავს სიყვარული ღიმილი ღიმილი მინდა ღიმილი დეკემბერი დეკემბერი დაგვიდა სამის მაგრამ ხელები ხელებით პატარა ხელებით თავლი თავლი მოსულა ამიკო ცისარტყელა ცისარტყელები 1000 ფერები მე შენ და საქართველო დეგერა თოლია თო შემოფინდა გამიფრინდი როგორც კი თბილისი ინცის და რა გავა თბილისი ოფზის დავარდების ხარ რა გახეთი მიყვახეთო ჩემო საქანელა და საქანელა ტრიალებს და ზღვა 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 ხელავს თეკისის ადრესი ბიჭი ბიჭი გოგოს წერილს ასე თუკი თუკი გესმები თუკი ქალაქი ქალაქი ცენი ქალაქი შენთან შენთან რამდენი სიტყვა შენ ფრენა მაგლასა შევფრინდები ვაი ვაი გზა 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 მორჩა მორჩა ძალიან მაგარი ხო 23 ამიკო ხოჩა 23 ამიკო ამიკო საღო აი ესე რომ ოთა და კეთი დადიოდა ამ თამაშზე ცისფერი იყოს 2 1 გაზაფხული გაზაფხული დაყავდა ნუში ყაღაჩო ყაღაჩო მაგშენი ბაღი შავი წითელი მზე შავი ზღვა და მარტი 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 ოხეს მარტი სიზმარი სიზმარი ყო რა თვალები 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 გოგოგოგო შავთვალა კოცლა კოცნით ამოგიშრო მაქსედი ხე ნატრის ხეო ნატრის ხე წვიფა წვიმა მოგონებებს ასველი შობა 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 უშენო რუბელი თეთრი რუბელი შენ მე შენ დასაქნ ერთი 1 2 3 ჯიარა ჯიარა ჩიტაო ქუთაისი ქუთაისო ჩემო იმერეთი იმერეთო ჩემო ჩემო იმერეთო სანთელი სანთელი ვიტავდები ბუნგალო ორა კარგია ბუნგალოში თქო ხალი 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 ოხეს ხალი ქვეყანა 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 შემოვიარე ერთხელ ერთხელ გააკოცებ და წავალ მოვალ მოვალ რამდენია? 15 სწორი პასი. ნახევარი რაღაცა გამომიჩქარა. გამოაკდა ნახევარი. რატო გამომიჩქარა? არა, რაც არასწორი. მაგრამ რას მოდიალობდი ნახევარი? რა, რომელი არიცოდი? ყოველთვის ამოგიშ. ყოველთვის ამოგიშო მაგზინ ცრემიეთვარი. ეგა. და ბუნგალოში ცოტა ყოლა ერთი. აბა. ბახუდა და როსკა ყურადღებით იყავით. ერთი თუ იქნება ჩვენ გამარჯვებული. 25 არ უშველის რა. 25 კი არა ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. ზიჩუმე. უშველის და 25. მე გესმის უბრალოდ წავიდა 3 2 1 ზაფხული ზაფხული ზაფხულის ღამე მოვა დღე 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 ზითელი ზითელი და შავი ზღვა აპრილი აა ზაფხული აპრილი ია თორმე ია იაში ია სული ზაფხული ჰა სული ია ია არის მინდრო ჩემი სული ჩენია ჩემი სული სევდა სევდა მხოლოდ სევდა ნატრა ჰა ნატრა მე მაქვს ნატრა ფოთოლი ფოთოლი ფოთლები წვივა ფოთოლი ფოთლები ქარი ჰა ქარი ქარი ქრის ქარი ქრის ფანტელი ფანტელი წვივაცი და ოდელი სიცილათელა სიცილათელები 1000 ბერები ჩვენ და შენ ჩიტი ჩიტი გრიტი ა ჩიტი ბათუმი ბათუმს კათკათას ბათუმს ოცეთას სამშობლო სამშობლო ლამაზი ლამაზი ვარ ძალიან ამიკო და ზურა ლევანდელი ხელოვნები ხოჭა კარგი მოსა დიზაინ მოსა ამ სიმღერები ხოსასო ბრავო შენი და რომ მას ხოჭა მერე მამეცადიო აი შენი ბულგალო როგორ გაგის სიმღერები ვერსიები ცალკე ჩამწერეთ და გამომიწერეთ კიბატრანო ზურა დავმიკო გილოცავთ უნდა გკითხოთ რა თქმა უნდა თამაშობს უბერ თამაში თუ მიდიხართ 1550 ლარიცა იმას უნდა წაგვიგონ მე თავზე არ ვიღებ პასუხისგებლობა ამიკომ გადაწყვეტ რამდენი ქულარი ჯერ თუ ზურა არიღებს 1550 ლარი აზრით უნდა ითამაშოთ რა აზრია იცი რას გეთქვი გადი გადი ლოგიკას არ აქვემდებარება ორი ერთნაირი ხუთი შემოა ერთი ბანკროტია ერთი გაორმაგება ხო უნდა ითამაშოთ ყველა ვარიანტი მე წინააღმდეგი ვარ მეც რა თქმა უნდა აქამდე თუ წყვილი ვიყავით და ერთად მოდიოდით ვეთანხმები 1550 ლარით მიდიან სახში ამიკო და ზურა აი მოცა
ფინალური სიმღერა და წავედით სახლში, ცეკვა სიმღერა. პარასკევია დღესაო. მე დავლევდევსო. არა, ვიცი წავლევსო. სცენაზე მომძანდით. ზოგი უბერავს რადგან. ველი მორჩილებს სულს. ზოგი უბერავს რადგან. პოპულარობას სულს. ზოგი უბერავს მარცხნივ. ასათია ზეცევს. Zogi zuberas marchmi da ambolodros sulari pasas tres Zogi zuberas hipos Zogi zuberas lips Zogi zuberas soul Zogi zuberas steps Zogi zuberas discos Zogi zuberas pops Zogi zuberaus tegno Zogi zuberaus rocks Es que ya se ubera Ay, ya se ubera Ay, ya se ubera Ay, ya se ubera Zogi zuberaus kuchus Kai bicho basus Zogi stante gustante Zogi superau sus Zogi superau zoaze Kari utze zaust mas Zogi superau strashi Khila ure zedgas Eski ase uberau Ai ase uberau Nakero goru beraus Ai ase uberaus Esu ase uberaus Ai ase uberaus Nakero goru beraus აი ასე ისეთ დაწესებულებს ყავდა დღეს მართლაც ჩემპიონები თავიანთ საქმეში ისეთ სერვერს ყავდით საქმეში პარასკევს დიდი მადლობა ჩემთან ერთად ისევ ნახე როგორ უბერავს